მოგესალმებით. მინდა გაგაცნოთ პროგრამა Audacity, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია ჩავიწეროთ ხმა კომპიუტერში და დავამუშაოთ ეს ჩანაწერი ჩვენი სურვილის მიხედვით. ეს პროგრამა არის Audacity, ასეთი ლოგო აქვს მას, გავხსნათ. Ასე გამოიყურება მისი სამუშაო გარემო. Ზემოთ, რა თქმა უნდა, წერია პროგრამის დასახელება. Შემდეგ მოდის მენიუ ზოლი, ინსტრუმენტების პანელი. ხმის ჩაწერას ვიწყებთ აი ამ ღილაკზე მაუსის დაწკაპებით. ვაწკაპებთ და იწყება ხმის ჩაწერა. ვიზუალურადაც ჩანს, როგორ იწერება ჩვენი ხმა. Ჩაწერას ვასრულებთ აი ამ ღილაკზე მაუსის დაწკაპებით. მოვისმინოთ ჩანაწერი. ჩანაწერი შეგვიძლია სხვადასხვანაირად შევცვალოთ. შეცვლაში იგულისხმება ფრაგმენტის ამოჭრა, ჩასმა, კოპირება. აი მოვნიშნოთ რომელიმე ფრაგმენტი მაგალითისათვის. მონიშნა ხდება ჩვეულებრივად. საწყის პოზიციაზე ვაწკაპებთ მაუსს და შემდეგ აცრავად ხელახლა გავაკეთებ. Საწყის პოზიციაზე ვაწკაპებ მაუსს და გადავატარებ სადამდეც მინდა. რედაქტირების მენიუში ვირჩევ კოპირებას. იგივე არის მოთავსებული იგივე ინსტრუმენტები. აი აქ შემიძლია ეს გამოვიყენო, შემიძლია მენიუს საშუალებით გავაკეთო ეს. კოპირება მოვახდინე ფრაგმენტის და დავუშვათ ბოლოში მინდა მისი მიბმა აი ამ ჩანაწერზე. მოვნიშნავ იმ ადგილს, სადაც მინდა მისი ჩასმა და გამოვიყენებ ამ შემთხვევაში აი ჩასმის აი ამ ინსტრუმენტს. მოვისმინოთ, როგორ მიება ჩანაწერი. ასევე შეგვიძლია სხვადასხვა გვარი ეფექტების დადება ჩანაწერზე. აი აქ არის ჩამონათვალი სხვადასხვა ეფექტების. მაგალითისთვის ვნახოთ ერთ-ერთი სიჩქარის შეცვლა. ოღონდ აუცილებლად წინასწარ უნდა მოინიშნოს ფრაგმენტი ან მთლიანად ჩანაწერი, რომელზეც გვინდა გავრცელდეს ეს ეფექტი. ამ შემთხვევაში მთლიანად მოვნიშნავ ჩანაწერს კონტროლ კლავიშის და A კლავიშის კომბინაციით. მოინიშნა მთლიანი ჩანაწერი. ჩამოვშლი ეფექტის მენიუს და ავირჩევ სიჩქარის შეცვლას. 2 და 2 საკმარისია ეს და დიახ ავირჩიოთ. აი ამ ინსტრუმენტით შეგვიძლია მასშტაბი გავაფართოვოთ, რომ უფრო ვიზუალურად უფრო ჩანდეს ჩვენი ჩანაწერი. დავაწკაპოთ დასაწყისში და მოვისმინოთ, როგორ ჟღერს აჩქარებული ფრაგმენტი. ეფექტი შეგვიძლია გავაძლიეროთ, ანუ უფრო ავაჩქაროთ. 2 და 4 მაგალითად. მოვისმინოთ, როგორი იქნება. აი ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, როგორი ეფექტი შეგვიძლია მოვახდინოთ, დავამუშაოთ ჩვენი ჩანაწერი. როგორ ვინახავთ აი ამ ჩვენ ჩანაწერს? ფაილის მენიუში არის აი ესეთი პროექტის შენახვა. იმისათვის, რომ
შემდგომში გავხსნათ ისევ ეს ჩანაწერი და კიდევ დავამუშაოთ. Თუ არ აქვს ბოლომდე დასრულებული სახე მას, ვინახავთ პროექტის სახით. Პროგრამა გვაფრთხილებს, რომ ამ სახით შენახული პროექტი არ არის აუდიო ფაილი, მას ვერ გავხსნით სხვა პროგრამის საშუალებით. Მოდით შევინახოთ. Projekti sami magalitad. Aiseti sahe miigo chuenma shenakhulma proektma. Aiem chanatsers audio failis sahe rom mietses da misi gamoqeneba sva programashi sheuzlot. Magalitad LMMS-is programashi chasma raime khmovani chanatseris. Ამისათვის ფაილის მენიუში ვირჩევთ ექსპორტ ბრძანებას და ვირჩევთ აი ამ ფორმატს, იმიტომ რომ LMMS-ის პროგრამა კითხულობს აი ესეთი ფორმატის აუდიო ფაილებს. პროექტი 3 ერქვას ისევ. შევინახოთ. შეგვიძლია მისი სხვადასხვა მახასიათებლები ჩავწეროთ, ამ შემთხვევაში არ გვინდა. ნახოთ როგორია. აი ესეთი აუდიო ფაილის სახე მიიღო ჩვენმა ჩანაწერმა და მისი გამოყენება შეგვეძლება წეღან ნახსენებ პროგრამაში LMMS-ში სხვადასხვა პროექტის შესაქმნელად. აი ეს არის რაც მინდოდა მეთქვა ამ ვიდეოში. Audacity-ის შესახებ, მადლობთ ყურადღებისათვის.